Justiçi sumaglesi sabçosori tevrisasar çevad mesamet origai martheba manamdeki martveli gundi oponentebs konsultatsiyasis tavazobs. Mesamet urshi 4 kandidati gadavida dges mat kenchi formalurad uqares vertsertma kandidatma hasarchevat saciro 90 xma ver miigo ris gamots mesamet origai martheba. Kenchis qlebis daqebamde partia kartuli otsnebis tamshdomare Mirakli Kobakhidze umbravlesobis deputatebs mimarta Justiçi sabços tsevrobis kandidatebtan dakavshirebit dges Formaluri kençis qe çatarebuli iqo da 4 kandidatze konsultatsiebi gamartuli iqo. Bullingi, şantaji, in prinsipis dargveva, rasats kvia tavisupali mandati da es shemdeg es qolaperi sajarod vikhilet praktikulat gushin da rogorc gveobnebian es qolaperi gzeldeba dgesats, rats achvenebs tavidan bolomde opozitsiis saxes mis zalyan mankier da zalyan ususur saxes artsert kandidats ar daujirot mkhari da davitovot sivrtse imisatvis rom gaimartos konsultatsiebi turme shignit konsultatsiebi saciroa es ar ari vaqrob es ar ari zetsola da oponentetan da opozitsiasan konsultatsiebi es daushvebelia miugebelia shemkhvedrinabijebi nishnavs imas rom me gavitvalistino თქვენი პოზიცია და ვიღაცას ხმა მივცე და თქვენ გაითვალისწინოთ ჩვენი პოზიცია და ასევე ვიღაცას ხმა მისცეთ. გადაძახილი და ნიშნის მოგების დასვათ უფრო მეტად საქმე რეჟიმში თუ გადავიყვანთ უკეთეს იქნება თუ გაუწმინდათ ქართულ სასამართლოს. ესაც უკეთეს იქნება რაც შეიძლება ჩვენ კოლეგებთან ურთიერთობებს ოპოზიციურ ფლანგზე საუბრობ. ჩვენ გავარკვევთ შიგნით ერთმანეთთან ურთიერთობებს. გუშინ შევხედეთ ლიბერალური ფაშიზმის გამოვლინებას, როგორ აბულინგებდით თქვენ კოლეგებს. თქვენი ტელევიზიები ყვებოდნენ გინებაზე, ჩხუბზე, აყალმაყალზე და არავა არ ვაბულინგებთ ერთმანეთს. თავი დაანებეთ ევრო რეკომენდაციების საბოტაჟს, რაც ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ ყველა მიცის, რომ ეს საკითხი, ამ საკითხის დადებითად გადაწყვეტა არის ევრო რეკომენდაციის ერთ-ერთი პუნქტის დადებითად გადაწყვეტა. რეკომენდაციების შესრულება, რა თქმა უნდა, გვევალება ყველას და პასუხისგებლობელი ვართ. ყველა ამ რეკომენდაციის შესრულებაზე, მაგრამ ღიად საჯაროდ გვითხარით, რომ არავითარ განხილვაში ჩვენ თქვენთან არ შევდივართ, მოგვეცით კანდიდატები და მერე უნდა მოგვეცა კანდიდატები, რომ ისე ასე ვთქვათ, მაინც ჩაგეტარებინათ ის, რაც ჩაატარეთ გუშინ. თქვენი ამოცანა არის, რომ ჩავარდეთ და ხელმეორედ საქართველომ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ის ხალხი, ვინც გუშინ მხარი დაუჭირა იმ ხალხი, ის დადგა ვიწრო პარტიული ინტერესების მაღლა და ეს ვერ აპატიეთ. ბულიგი მსხვერპლი გახადეთ. ჩვენი პრინციპია მარტივი. არც ერთი ნაცი, არც ერთ ორგანოში. ეს არის ჩვენი მარტივი პრინციპი და ამ პრინციპით მოვიმოქმედეთ მომავალში.